Kitabı Mefut Eteli'ye sakartalım Soplius. Silamaz ise de dağıntıyız konkursiz Pinals Mas Pinslops. Mister'den Miss Planet'iz. Daskunit'i konusuyla bağıtsa ert oktomberz gayim arteba. Manımdaki sakartalı şiir ve çamovi da konkursiz monotelet hutmeti finalisti. Kamurcu Bulebski sertaş örüsü jüri şey yapasemiz. Ta akla izgat akçaniya vihmot proyektiz organizatora bir romlem süpe çoğuntan ariyan gidi de kagat sınop gire uke lakla mat. Minç arit sınop tüpe şe uzlebeli magram mayt. Kalbatoni ekam galobdişmeli de kalbatoni Irina Papazova da ასევე გაგაცნობთ ახლა ყველაზე ლამაზ და ნიჭიერ სტუმრებს რუმინეთიდან, საქართველოდან, ბულგარეთიდან, აზერბაიჯანიდან, უკრაინიდან, თათრეთიდან, კვლავ საქართველოდან ორი მყავს ამ შემთხვევაში წარმოგდგენ და სამხრეთ აფრიკიდან, მოკლედ მე გადავინაცვლებ ახლა მათთან და წარმოგიდგენთ მათ ამ შველიერ ახალგაზრდებს. Hello, hello, hello. Give your charming hand shaking. How do you? Yeah. All right. So let's start from you. Saheli Guari. Nu sakartvelo atavis tavats khadia. Sakartvelo Gogajikia. Gogajikia. Sasiamonova Zurabalantsevaze patvitsemolo. Ras tsarmoadgent am shemtkhovashi tken nicherebis kutkhit ra shegvizlia shestavazot konkurs. Tsekvet shesadlobelia. Tavaria ras moitkhovs emis mekhedit qvelopet. Aha, zalyan zalyan didi madloba. And then we have Georgia Sakartvelo. Maria Mamuchashvili. ძალიან სასიამოვნოა. ტალანტი ამ შემთხვევაში. სილამაზეც ტალანტია, ასე ამას ვამბობთ ხოლმე ჩვენ ამ დროს. And then we have Romania. Hello, my name is Denisa Hodishan. Denisa Hodishani, რუმინეთიდან. So what's your talent about, or you also say that the prettiness is already a talent? Yes, it is a talent and it takes a really long time to prepare, so this is my talent. Ანუ სილამაზეც ნიჭია და ძალიან დიდი დრო უნდა ამასაცო და აბსოლუტურად ვე თან ხმები. And then we go to Bulgaria. Hello, my name is Teodora Mudeva. Teodora Mudeva, Bulgaretidan. 18 years old. From it, at least. Yes. And my talent is I do sport dancing professionally. So sport, I hope to sport dancing. Yeah? Yes. I hope to represent my country in a nice way. We hope to. Ამე ვეცდები რომ წარმოვადგინო ჩემი ქვეყანა ძალიან მაღალ დონეზეო და ჩვენც გაგვიხარდება ეს ძალიან. Ukraine. Hello. My name is Karina Yagmurdzegeva. I'm from Ukraine. My hobby is writing poems. Wow, poetic quality, hobbies donezia ujerjo, but I hope you will success also in this in that level Thank too you. Because I really think that you can be as talented poet as talented beautiful you are. ანუ ვიმედოვნო და წარმატება უსურვოთ მას პოეზიაშიც, იმიტომ რომ როგორც ლამაზმანი ის უკვე შემდგარი პოეტია, ამ პოეტესა. Azerbaijan. Hello. Hello. My name is Nigar Hasanzadeh. I am from Azerbaijan. I am 24 years old. Yes. And my talent is sport dancing and actress. Aha, მსახიობი და მოცეკვავე, მშვენიერი. What kind of acting would you prefer? Drama or comedy? No, not comedy, no drama. It's Hollywood? No, rustic. Horror. Yes. All right. Wish you all the best with our horrors. And hello. How are you? I'm from South Africa. Okay. So how can I salute to Rogor Mives Samut? I'm 17 years old. 17. Chut meditli swaro. Yes, my talent is painting. Painting, yes. Cut out. Yes. Yeah, that's good. And I am here to represent South Africa with a vast diversity and culture. All right. Ну, მე უნდა წარმოვადგინო სამხრეთ აფრიკა მისი კულტურით და ასე ვთქვათ ისტორიით. And which language of South Africa you it is your native for you? Afrikaans. Can you say the hello Georgia in Afrikaans? Hallo Georgia, hoe gaan dit met julle? Okay, so Afrikaan სამხრეთ აფრიკის ერთ-ერთ თავის მშობლიურ ენაზე მიესალმა ახლა საქართველოს. Thank you very very Thank very you. much. And Hello. My name is Timchenko Artem. I'm 23 years old and I'm representing historical and millennium culture Pearl World Republic of Tatarstan. İsemsiz kadirli dostlar.
დადარჩა. აჰა, მიესალმა უკვე თავის ენაზე, ესე იგი ისტორია და კულტურა უნდა წარმოადგინოს თავისი სამშობლოსი. I wish you all the best each of you because to being a confidant means them a lot for each of you and then for the show also that you will be doing in these days. ან მე წარმატებას უსურვებ ყველას და რასთავარია საკუთარ თავში დარწმუნებულობასა და თავდაჯერებულობას, იმიტომ რომ ეს ქმნის პირველ რიგში წარმატებას. So stay here and we might ask you a couple of questions from the other side as well. In any case, wish you all the best. Да, წარმატებები მათ და დაუბრუნდეთ ჩვენს სტუმრებს დიდხანს რომ არ ვალოდინოთ. ჩვენც ეგრე მოგესალმებით ბატონო. ძალიან ძალიან დიდი მადლობა და მოკლედ როგორ ხდება, როგორ შეიძლება შევაჯიბროთ თუ შეიძლება ვიფორმოთ ეს თქვა, სილამაზე ერთი მხრივ და ნიჭი ტალანტი მეორე მხრივ, ანუ რომელი უფრო წინა, რომელი უფრო უკანა, როგორ შეასინთეზეთ ეს ყველაფერი? პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისათვის, როგორ მალე გაერბინა ერთმანეთზე. აბა, აბა, უშინდელი დღესავით მახსოვს. კი, მეც ესევე. ეს არის სილამაზის და ტალანტის კონკურსი, თუმცა ტალანტის კონკურსანტები ესენი ძალკე გარკვეული წილით ეჯებრებიან ერთმანეთს ძალკე, ხოლო სილამაზე და მოდა ეს სხვა. არ არის ზურა რომ სილამაზე და ტალანტი ერთად უნდა შევაჯიბროთ, არა, ტალანტის კონკურსი ეს ძალკე კონკურსია და მონაწილეები არიან სიმღერაც ეკვა და ესე შემდეგ, ხოლო სილამაზე და სამოდელო კონკურსი ეს უკვე, მაგრამ ეს არის გაერთიანებული. გაერთიანებული, იმიტომ რომ ასე ხო ხედავთ მაგათაც სილამაზეს მივანიჭოთ ან ტალანტს შერჩევისას, როდესაც 50 ქვეყანა ღებულობს მონაწილეობას, 25 ქვეყანა ტალანტის კუთხით გადის და 25 სამოდელო. Aha, საინტერესო. So let me ask you a couple of questions about. So is it that how is to pick so many talented and beautiful people together and to patron them so during these years or many years? Good morning. Yes, I think this is the most difficult part to bring first the participants here because this is a work for 1 year. The system is ერთი წლის სამუშაო და საკმაოდ რთულია ამდენი ადამიანის სხვადასხვა ქვეყნიდან შეკრებაო. The system is that every country is selected the national contest. For example, we bring here Miss Bulgaria. და კონკურსზე არიან შერჩეულები ისინი. And after they sent here their finalists. აჰა, და მათი ფინალისტები არის უკვე გამოგზავნილი, ანუ რჩეულთა რჩეულები იგზავნებიან ჩვენთან. დიახ, ხო, ჩვენ 50 ქვეყანაში ყავს ჩვენი ეროვნული წარმომადგენლები და ისინი ეტარებენ ეროვნულ კონკურსს. ჟიურის წევრები ვინ არიან? საზოგადოდ საერთაშორისო ჟიურის წევრები გახლავთ სხვადასხვა ქვეყნის სილამაზის და სამოდელო კონკურსების ეროვნული დირექტორები. თუმცა, როდესაც საქართველოსში ტარდება, გარდა იმისა, რომ ერთადერთი ქართველი ვარ ამ სფეროში საერთაშორისო სამოდელო კონკურსების სპეციალისტი ხავთაზე. ხავს, როგორ არა, ქართველი სხვადასხვა კრისტიფებშიძე, ფატონ აბუშიხედ, ვერი კოტურაშვილი, მარკუს მეტრეველი სხვადასხვა სფეროდან ცნობილი სახეები და ასე შემდეგ. ეგება ერთხელ ჩვენს გამოუკრათ ხელი სპეციალურ წევრობას. ნახოთ, ნახოთ. ზურაში. შენ აუცილებლად. 19-ში არის ფინალი, კი, რედისონში, ძალიან ცოტა ლამაზი საღამო გვექნება, გიპატიშებით, როგორც ყოველთვის და იმედი ამჯერად მობრძანდები. იმედი არ შეგვიშლის არაფერი. და კიდევ ხელ მსმენელმა ძალიან მაყურებელმა ძალიან კარგად იცის, რომ მე არ ვემსახურებ მხოლოდ სილამაზის და სამოდელო კონკურსების ჩატარებას. დიახ, ჩემი მიზანია ჩვენი კულტურის ტრადიციების ადაწესების და მადლობა მინდა ქართულ დიზაინერებს, პირველ რიგში ბატონო გზარკვანტალიანს გადავუხადო, რომ მე და ჩემი კოლეგა თავადის ასული სამოსი და მარჯვის წინაშე. ძალიან ლამაზია და ძალიან გიხდება. და ფატონ აბუშიხეთს მადლობა მინდა ფატონას, რომ გოგონების ჩაცმულობაზე იზრუნა წყალი, ცეცხლი, ჰაერი და მიწა, ესე ქვია ამ კოლექციას, რომელიც არის მოდის კვირეულიდან გადმოინაცვლა საქართველოში. აა და საინტერესო. And I have to ask you about wearing Georgian costume. How is it comfortable for you because it's not
the national costume that you might wear. It's so how do you feel there? It's very comfortable. As we joke with Eka, I'm already half Georgian because I'm spending so many months here. I'm feeling so many months here. Ოდესაც თითოეული სტომარი ამ სიტყვებს ამბობს და ჩვენთვისაც ცოტა თვალს შეიძლება წრემის მოგვიგეს ამის გასაგონად. თქვენი წრემის რა თქმა უნდა მე 2016 წლიდან შეიძინა ხო საქართველოს 2015 წლიდან ხო მე ხუთეთ დარდება უკვე ხო ცოტა მათემატიკა შევიმე. ფესტივალის ფინალი ყოველთვის დარდება საქართველოში ხო როგორ მოხდა ამ ხელ პასუხისმგებლობის მინიჭება ასე შეძენა როგორ ხდება თანამუფლების ესეც საინტერესო. Ხო, სამწუხაროდ ძალიან ბევრი ესეთი საღამოები და კონკურსები ტარდება, ცოტა გაოცებული ცავარ. საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით, როდესაც შემსოფლიო ლიცენზია გაქვს, იმ სახელწოდებით ვერ ჩაატარებს სხვა, მაგრამ რომ შეცვალო სახელწოდება, მაგალითად, მე დავა პატენტე, სიტყვაზე ვამბობ მის და მისტერ პლანეტა, მაგრამ რომ ჩატარდეს მის რაღაც პუმპულა, პრინცესა, რაღაც ათაცი რაღაც დარდება, არ ვიცი. ხო, ნუ ესე მასშტაბურობას ხო, ხო, რა თქმა უნდა, ეს წლების განმავლობაში კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ მე ეროვნული დირექტორი გახლავართ და 2015 წელს ირინას მე შევთავაზე, რომ საქართველოში ჩატარებულიყო ეს ყველაფერი. Ну, დღემდე უკვე წელიწადში 4ჯერ ჩავდი. მიდი. მე ასეთი კითხვა მაქვს დღეს, როდესაც სილამაზეს ესე საერთაშორისო დაღიარებული ოღონდ თავსმოხელული სტანდარტების წინააღმდეგ საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობს კამპანია, იმიტომ რომ ადამიანებს თვით შეფასება უკვე იცდებათ, როდესაც განსაკუთრებული აქცენტი კეთდება სილამაზეზე. როგორ უყურებთ თქვენ ამას, თქვენ ამდენ წელია სილამაზის კონკურსებს ატარებთ, მათ შორის ბავშვებისთვისაც? ყოველთვის ვამბობ, რომ ბავშვებში არ უნდა ჩატარდეს სილამაზის კონკურსები. დღემდე 14 წლის ჩათვლით ჩვენ მე ირინა ჩვენ გვაქვს პატარა მის და მისტერ პლანეტა მსოფლიოს საუკეთესო მოდელი ბავშვი საერთაშორისო კონკურსი. დი 10 დღეს უკან ეს არის ფესტივალი. ფესტივალი ნიშნავს, სადაც ყველა პატარა ჯილდოვდება დიპლომით, ნომინაციითა და გვირგვინით. და მე როდესაც 4 წლისა ვარ და საერთაშორისო ჟიური პრინცესა ნომინაციას მომანიჭებს დედოფლის თუ ესე შემდეგ მე ვდივარ ბედნიერი სახლში. არავის არ შემთხვევაში არ შეიძლება 14 წლამდე სილამაზის კონკურსების ოფიციალური წესით ჩატარება. რაც შეეხება უფროს ასაკში 18-19 აუცილებლად უნდა ჩატარო. იგივე განცდა სიმღერის კონკურსის დროს, იგივე განცდა ცეკვის კონკურსის დროს, იგივე განცდა გარკვეულ პროექტებში, სადაც 4 წელს და 20 წელს ადამიანი მღერის და ახლა არ დავასახელებ პროექტებს, რაც საქართველოს მასშტაბით უნდა. იგივე განცდა სოფლიოს მასშტაბით, არა მარტო საქართველოს მასშტაბით და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, თვით დამკვირვების უნარი თუ შეფასები 18-19 წლიდან და თუნდაც ბრძოლის უნარი, რომ წარმატებას მიაღწიო, უნდა ჩამოგონდეს და უნდა ჩამოყალიბდეს თითოეულ ადამიანს. ეს ჩემი აზრია. კი, და რამდენად როგორც თა იდეა როცა მუშავდება ის, რომ აი ტრადიციებს ექცევა, ყურადღება ამ შემთხვევაში კოსტიუმებს, ხო, და ჩასმულობას. ხო, აი რამდენად მუშაობს ეს თემა, რომ აი ყველა შეუძლია რაღაცა თავისი ქვეყნიდან წამოიღოს რაღაცა თავისი ინდივიდუალურობა და გახდეს თავისი ქვეყნის ელჩი, არა მხოლოდ ხელის დაკრებით, არამედ თავისი ნაციონალური კოსტიუმით, რაც ალბათ აძლევს თავიუკიდე თვითდაჯერებულობას, ხო? რა თქმა უნდა, ზურა, როდესაც ჩვენ მაგალითად ახლა ერთ თვეში მივფრინავთ ჰონგ-კონგში, შენჟენში, საერთაშორისო კონკურსი მის მოდელებში, ჩვენ როდესაც ჩავფრინდებით სხვა ქვეყნებში, ჩვენი ქვეყნის ელჩი ვართ და ყოველთვის ვდილობთ, რომ ჩვენი ნაციონალური სამოსი, ქართული ცეკვა, სიმღერა და ასე შემდეგ სოფლიოს ხაი. და აუდიტორია როგორ რეაგირებს ამ მრავალფეროვნებაზე? აი, ვინც ეს წერება? ძალიან. მაგალითად, ჩემთვის აი ხაც ეთერში გადის მაყურებელი ხედავს, ყველაზე
არის აყვარელი და სასიამოვნო ტური არის ნაციონალური კოსტიუმი. ანუ ეს ფავორიტია, ხო? ისია ეს ტური, იმიტომ რომ არჩევის მხრივ ამ მხრივ როგორ შეიძლება გამოგო? არ არის რთული რომ შეატარო რომ ნაციონალური კოსტიუმები ერთმანეთ. So I would be asking this question to you. So when people are coming out with a national costume, so one has different, totally different structure of costume and the other one has totally different. So is it difficult to compare somehow those to each other? No, I think that every country has something interesting in their costumes. Of course, they're very, very different, mm-hmm. but actually they represent the typical history and culture and everything of the country. So every costume, it's beautiful. Of course, there are some costumes which are more big, more, but the other effective costumes are very stylish or mm-hmm. old or traditional. So I think that every costume brings something which is interesting and typical from their countries. Ანუ ყველა ადამიანს ჩამოაქვს რა თქმა უნდა თავისი ტრადიციული ჩაცმულობა, ფოლკლორული კოსტიუმი, რომელიც შეიძლება ზოგი დიდი იყოს, ზოგი უფრო დახვეწილი და ყველა კოსტიუმი ლამაზია. ყველა ატარებს ისტორიის რაღაცა ელფერს. კი, რა თქმა უნდა, ალბათ როგორ გრძნობ შენ საკუთარი ქვეყნის ტანისამუშში თავს, ეს არის ალბათ კიდე მნიშვნელოვანი. რამდენად გამოხატავ ამას, ხომ? რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ეკამ გალობლიშვილი და ირინა პაპაზოვა იყვნენ ჩვენი სტუმრები და დიახ, 19-ში არის ფინალი და მოკლე 19-ში გამოვლინდებიან გამარჯვებულები. კი, რამდენ ნომინაციაში საუკეთესო ტალანტი და პლანეტის ულამაზესი გოგონა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა გადავხადოთ სტუმრებს რუმინეთიდან, საქართველოდან, ბულგარეთიდან, აზერბაიჯანიდან, უკრაინიდან, თათრეთიდან და სამხრეთ აფრიკიდან და კიდევ ყველას მათ, ვინც ამ წუთას აქ არ იმყოფება ჩვენ სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. წარმატებები.